სანამ გრიპზე დავიწყებთ საუბარს, აუცილებლად მინდა გკითხოთ თქვენი მოსაზრება იმუნიზაციის საბჭოს უახლეს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. გულისხმობ, 12-დან 15 წლამდე ბავშვებში აცრის კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით აცრის დაშვების შესაძლებლობაზე. ხოდ მივესალმები ამ გადაწყვეტილებას, ჩემი აზრით ეს აუცილებლად გასაკეთებელია, რადგან ერთი ის რომ დელტას და მის შემთხვევაში ბავშვებში უფრო გამოხატული სიმპტომებით მიდის უკვე COVID ინფექცია განსხვავებით წინა პერიოდისგან და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ბავშვები არიან ერთ-ერთი მთავარი გავრცელების წყარო ინფექციის, შესაბამისად ვაქცინაცია ორივე შემთხვევაში იქნება შედეგიანი იმისთვის, რომ ავირიდოთ კორონავირუსის ეგეთი დიდი ტალღები. და გადავით გრიპის ვირუსზე. რა არის გრიპის ვირუსი და რამდენად საყურადღებოა ის, მით უმეტეს იმ ვითარების ფონზე, როდესაც ქვეყანაში კორონავირუსის 6000-ზე მეტი ახალი შემთხვევაა ყოველდღიური. გრიპის ვირუსი არის ერთ-ერთი ვირუსი, რომელიც გამოირჩეოდა მაღალი ლეტალობით და ჩვენ როცა ვსაუბრობთ COVID ინფექციაზე, COVID-ის ლეტალობაზე, რა თქმა უნდა, ეს სხვადასხვა ქვეყნების შემთხვევაში მერყეობს 2-დან 4%-ამდე, თუმცა გრიპის შემთხვევაში საკმაოდ მაღალი იყო ეს ლეტალობა და შესაბამისად ამიტომ გარდა იმისა, რომ ეს ვირუსი მიდის მძიმედ, გამოხატული სიმპტომებით, მაღალი ცხელებით და სხვა დანარჩენი ვირუსის დამახასიათებელი დისკომფორტებით, გარდა ამისა არის საკმაოდ მაღალი ლეტალობის მქონე ვირუსი. თუმცა თუ ვიმჯერებთ სამხრეთ ნახევარსფეროს შედეგებით და ჩვენ ვიცით, რომ იქ უფრო ადრე უნდა ყოფილიყო ამ ვირუსის ეპიდემია, იმიტომ რომ იქ ზამთრის პერიოდი გაიარეს მათ და შესაბამისად, როგორც ისიც შემოდგომის ბოლო ზამთრის პერიოდი არის ამ შემთხვევაში ვირუსისთვის ყველაზე უფრო მეტი გავრცელების პერიოდი, იქ არ იყო მაღალი გავრცელება, არ იყო ესე ვთქვათ ეპიდემიური აფეთქებები და შესაბამისად ალბათ ვიმედოვნებთ, რომ აქაც იგივე სიტუაცია იქნება. რამ გამოიწვია ეს? ალბათ იმან, რომ ეს არის ის ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ, რომ დავიცვათ, ეს არის პირადი სხმარება, ეს არის სოციალური დისტანცირება, ეს არის გარკვეული შემზღუდავი ღონისძიებები საზოგადოებრივ ადგილებში. ამან თავის შედეგი გამოიწვია, როგორც კორონავირუსის, ისევე გრიპის ვირუსის გავრცელების ინტენსივობაზე და შესაბამისად ეს მინიმალური იყო, მე მგონი, თუ სწორად მას და აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ვაქცინაციის კუთხითაც საკმაოდ მაღალი არის ვირუსის, გრიპის ვირუსის ვაქცინაციის მაჩვენებელი მიმღებლობა პროფესორად ვაქცინაციის მიმართ და რამდენადაც მე ვიცი, ის 200000-ზე მეტი დოზა, რომელიც შემოვიდა, საკმაოდ სწრაფიტებით ხდება მისი ადმინისტრირება მიზნობრივ ჯგუფებში. განსხვავება მინდა რომ განგვიმარტოთ გრიპის ვირუსს და კორონავირუსს შორის. ყოველ ჯერზე, როდესაც ადამიანის ტემპერატურა აქვს, რა თქმა უნდა, ყველა გარბის და იკეთებს ტესტს და იგებს, თუმცა სანამ ტესტს გავიკეთებთ, როგორ უნდა განვასხვაოთ სიმპტომები? როგორ უნდა მივხვდეთ, ეს არის გრიპის ვირუსი თუ კორონავირუსი? იმდენად მრავალფეროვანი არის მიმდინარეობა კორონავირუსისაც და გრიპის ვირუსისაც, რომ პრაქტიკულად კლინიკური გამოვლინებით ამის გაკეთება შეუძლებელი არის. ორივე შემთხვევაში არის მაღალი ცხელება, ორივე შემთხვევაში არის კუნთების და სახსრების ტკივილი, ორივე შემთხვევაში არის სხვა რესპირაციული გამოვლინებები, რაც ახასიათებს ორივე ვირუსს. ამიტომ დაწყებაში არის გარკვეული განსხვავება, როგორ იწყება კორონავირუსი, როგორ იწყება გრიპი, თუმცა ამ სიმპტომების მხოლოდ ამ სიმპტომებით ვერანაირ განსხვავებას ვერ შეძლებს. სამედიცინო პერსონალის ჩარევის გარეშე არ უნდა, ტესტირების გარეშე, სამედიცინო პერსონალის გასინჯვითაც კი შეუძლებელია ამის გაკეთება, მხოლოდ ტესტი. ორივე შემთხვევაში გვაქვს ტესტირების საშუალება, როგორც გრიპის ვირუსის აღმოჩენისთვის, ასევე კორონავირუსის აღმოჩენისთვის, ასე რომ აქ გვაქვს დიდი პლუსი, რომ დავადგინოთ, რომელი ვირუსი არის ეს. და ტვინდემი, ესეთი ტერმინი შემოვიდა ამ ბოლო დროს, ეს ნიშნავს კორონავირუსის და გრიპის ვირუსის ერთდროულ მიმდინარეობას. თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა და რამდენად დიდ რისკებთან არის ასეთ დროს ადამიანის ჯანმრთელობა დამოკიდებული? ჯერჯერობით საბედნიეროდ ჩვენთან გრიპის ვირუსის გავრცელება არ არის მაღალი, მით უმეტეს არ კლინიკაში არ შეხვედრია მსგავსი დიაგნოსტირება წლევანდელ წელს, თუმცა რა თქმა უნდა, ხა ორი ძლიერი ინფექციის თანხვედრა ერთად გარკვეულ საფრთხეებს და რისკებს ზრდის, თუმცა თუ იმჯერებთ საერთაშორისო სტატისტიკით, ჯერჯერობით იქაც ნაკლებია, როგორც მოიხსენებათ ესეთი შემთხვევები, თუმცა
რაიმე განსაკუთრებულად მძიმე მიმდინარეობას ორივე ვირუსის ერთდროულად არსებობის შემთხვევაში არ აღწევენ, ყოველ შემთხვევაში არ არის შესაბამისი სტატისტიკური მონაცემები ამასთან დაკავშირებით. და აუცილებლად მინდა გკითხოთ გრიპის ვირუსის ვაქცინაზე, თუ იცავს ყველა ტიპის გრიპის ვირუსისგან ის ვაქცინა, რაც დღეს თქვათ საქართველოში არსებობს და რამდენად იცავს თქვათ გრიპის ვირუსის ვაქცინა კორონავირუსის ასე ვთქვათ შეხვედრისგან, რომ მაქსიმალურად რომ დაგიცვას, არ ვიცი თუ არის კავშირში ეს ერთმანეთთან. და პირიქითაც მინდა გკითხოთ კორონავირუსის ვაქცინა თუ რაღაც ნაწილობრივ მაინც გიცავს იმისგან, რომ გრიპის ვირუსი არ შეგხვდეს. ხო, ალბათ ესეთი პირდაპირი დაცვა ნამდვილად არ არის. თქვენ გარდამახსენებათ თვითონ კორონავირუსის ვაქცინაც კი კორონავირუსისგან 100%-იანი დაცვით არ ხასიათდება. თუმცა იყო და არის გარკვეული მონაცემები სტატისტიკური, სადაც აღნიშნავენ, რომ გრიპზე ვაქცინებული ადამიანებმა უფრო მსუბუქად გადაიტარეს კორონავირუსული ინფექცია. რაც ნიშნავს იმას, რომ გარკვეული იმუნიტეტის გავარჯიშება ხდება, როცა ხდება ვაქცინაცია, გარდამახსენებათ ეს არის იმუნიტეტის ხელოვნური სტიმულირება, რომ გამოიმუშაოს ანტისხეულები კონკრეტული ინფექციის მიმართ და ახაც ამ ეფექტით თუ იმშელებთ, უკვე გავარჯიშებული იმუნიტეტი უკვე კორონავირუსთან უფრო მზად არის, რომ შეხვდეს და უფრო მარტივად მოერიოს, ვიდრე სხვა შემთხვევაში მოხდებოდა. ესეთი თეორია არსებობს ამასთან დაკავშირებით. რაც შეიძლება გრიპის ვირუსზე ვაქცინასთან დაკავშირებით, ხო, ორი ტიპის ა და ბ ტიპის გრიპის ვირუსი არის ეს ვაქცინა, 4 კომპონენტიანი ვაქცინა, როგორც მოიხსენებათ, 2 ა და 2 ბ ტიპის ვირუსი შეიცავს, თუმცა ძირითადად იმ ტიპის ვირუსებს მოიცავს, რომელიც არის მაღალი რისკის მატარებელი ადამიანებში. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ვიმჯერებთ იმაზე, რომ ძიმე დაავადების მიმდინარეობის კუთხით თუ მათ შორის ლეტალური გამოსავლის კუთხით, კი ეს ვაქცინა გვიცავს ზუსტად იმ ვირუსებისგან, რომელიც საშიში არის ჩვენთვის. და ვისთვის არის რეკომენდებული გრიპის ვირუსის ვაქცინა? გრიპის ვაქცინაცია ამ ეტაპზე ჩვენთან მოწოდებული არის და უფასო ვაქცინაციას გულისხმობ რისკ ჯგუფებში და სამიზნე ჯგუფებში, როგორც არის სამედიცინო პერსონალი, ასევე მასწავლებლები, ასევე ქრონიკული დაავადების მქონე პირები, ბავშვების დიდებსაც გულისხმობ, თუმცა ვაქცინაცია მოწოდებულია 6 თვის ასაკის ზემოთ პაციენტებში და არ არის შეზღუდული ამ კუთხით რაიმე კონკრეტული ჯგუფებით. 6 თვის ზემოთ ასაკი. თუ არის რაიმე წესები, რაც უნდა დავიცვათ და გავითვალისწინოთ, მოდის სამთარი, გვაქვს არსებული ეპიდვითარება და არც თუ ისეთი კარგი სტატისტიკა, მოდის გრიპის სეზონი, რა უნდა გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად ვიყოთ დაცულები? სამწუხაროდ კორონავირუსმა უკვე ძალიან ბევრი გვავარჯიშა და გვამეცადინა იმ წესების დაცვაში, რაც გვჭირდებოდა. ეს არის პირბადის ხმარება, სოციალური დისტანცირება, ხელების პრაქტიკულად ჩვენთვის ყოველდღიურობა გახდა. ამიტომ ამ წესების ზედმიწევნით დაცვა ჩემი აზრით არის თუ 100%-იანი არა, ძალიან მაღალი პროცენტის გარანტი იმის, რომ გრიპის ვირუსი არ შეგხვდებათ. ჩემი აზრით, ზამთრის განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, როცა არის საფრთხეს ხვა რესპირაციული ვირუსების გავრცელებისას, ამ წესების დაცვა კიდევ უფრო მეტად აქტუალური ხდება.